უმაღლეს ხელოვნებად ქცეული სანახაობა და მისი უდიდებულესობა. მაყურებელი, წარმატება და წარუმატებლობა, ობიექტური შეფასება და სამართლიანი კრიტიკა. თეატრზე უზომოდ შეყვარებული ადამიანები სცენაზე და სცენის მიღმა. ავანსცენა. ნიკა წულუკიძესთან და სალომე კასრაძესთან ერთად რადიო იმედზე. Salam, მშვიდობისა ძვირფას რადიო მსმენელებო. Დაიწყო გადაცემა ავანსცენა სალომე კასრაძესთან ერთად. Დღეს ნიკოლოზ წულუკიძე არ იმყოფება ჩვენთან ერთად ყავის მივლინებაში არის საქართველოს ფარგლებს გარეთ, თუმცა მე მის გარეშე უმასპინძლებ ჩვენთვის ძალიან განსაკუთრებულ სტუმარს, ქალბატონ ნინო ანანიაშვილს. აღმშვიდობისა ქალბატონ ნინო. დიდი მადლობა, რომ გვესტუმრეთ და ჩვენ ერთ საინტერესო თემაზე უნდა ვისაუბროთ დღეს. გრიბოედოვის სახელობის რუსულ დრამატულ თეატრში წარმოდგენილი იქნება ბალეტი „დონ კიხოტი“, რომელშიც მთავარ პარტიებს დიდი თეატრის მოცეკვავეები ჩინარა ალიზადე და ალექსანდრე სმოლიანინოვი შეასრულებენ. სპექტაკლის შემდეგ გამართება დაჯილდოების ცერემონია და მათ გადაეცემათ ჟილბერ ალბერისა და ნინო ანანიაშვილის სახელობის საერთაშორისო პრემია „ვარსკვლავი“. მოდით დავიწყოთ თავიდან. საიდან გადაწყდა, რომ აი ეს პრემია შეგექმნათ? როგორ დაიბადა იდეა? ესეთ მართლა საინტერესო ისტორია აქვს ამ ვარსკვლავის დაბადებას. ეს იყო მოსკოვში. ბატონი ჟილბერ ალბერი გახსლავთ, ну ძალიან ცნობილი საიუველირო სამყაროში ადამიანი. მას აქვს 14 ოსკარი აღებული, ნაი წარმოედგინეთ როგორც ოღონდ საიუველირო ოსკარი. ერთ-ერთი ну ყველაზე ცნობილ ფირმებთან აქვს ნამუშევარი და ასე შემდეგ და აქვს გააჩნია ახლა თავისი არაჩვეულებრივი სალონი ჟენევაში, შვეიცარიაში. Да и мас როგორ გავიცანი მოსკოვში უბრალოდ მას ქონდა გამოფენა. Ну, როგორ რომ გითხრათ, რომ ხომ მე ძალიან დიდი სავარ ესეთი ადამიანი, ვინც უყურებს და აქცევს ყურადღებას, ეხა მოსკოვში ძალიან ბევრი რაღაცა ხდებოდა ყოველთვის. მაგრამ გამაკვირვა იმ ფაქტმა, რომ ამ ადამიანმა მიიღო უფლება პირველად და მაშინ ერთადერთმა, ეხლა უკვე აღარ ვიცი კიდევ სხვა გააკეთა თუ არა, კრემლის თვითონ კრემლში გაეკეთებინა გამოფენა თავისი კრემლის ტერიტორიაზე, დიახ. სადაც როდესაც ესეთი ფაქტი არასდროს არ მახსოვს, არ ყოფილა მათ გამოფენა და ამ ფაქტმა ძალიან დამაინტერესა, როდესაც მივიღე მოწვევა, წავედი და ვნახე. როცა ვნახე მისი ნამუშევრები, მივხვდი რომ ეს ადამიანი მართლა არის რაღაც არაჩვეულებრივი და საინტერესო პიროვნება, ჯესეთი, ну, ხანში შესული იყო 70-ს გადაშორებული და მეორეს ერთი თვითონ იმ ნამუშევრებს ეს არისო თქვა თუ მარტო მარგალიტები, ბრილიანტები და რაღაცა. უბრალოდ ძალიან აი ესეთი თვალით ქონდა და შეხედული სხვანაირი თვალით, აი მაგალითად ხოჭოებისაგან აგებული აი ესეთი არაჩვეულებრივი ყელსაბმებები. თქვათ ბეჭდები და ხელის ჩამაჯურები ქონდა რაღაცა თქვათ როგორ გითხრათ, ეს რაღაცა ესეთი უცნაური იმისი დრაკონის ფეხისგან გაკეთებული. ანუ განსხვავებული ხედვა ქონდა. ხო, აი ძალიან აი ბუნებასთან შერწყმული ნამუშევრები ქონდა და ეს მართლა იყო არაჩვეულებრივი სანახაობა. მე გავიცანი და ჩემ სპექტაკლზე მოვიდა და ეს რომ მაშინ ბაედერას ცეკავდი დიდ თეატრში და სპექტაკლის შემდეგ, როდესაც ვახშმობდით, მოწფათ ესეთი იდეა ინტუიციით ახატა რაღაცა და თქვა, რაცი მე მინდაო რომ გავაკეთო რაღაცა პრემიაო ესეთი ახალგაზრდებისთვისო. მე ვთქვი, უი ძალიან კარგი იქნება. არა, მე სერიოზულად ვამბობ და ჩამოხვიდეთ ჩემთანო და მოვილაპარაკოთ. ა თვითონ შემოგთავაზეთ. დიახ, თავის იდეა იყო და მე უბრალოდ იმდენად არ მოველოდი, ახლა ვფიქრე, ნუ ეხლა დაბეჭდილების ქვეშ ადამიანი, მაგრამ არ დამანება თავი, სანამ არ ჩავედი შვეიცარიაში, სანამ არ დავამტკიცეთ ეს ესკიზი, სანამ არ ვიმუშავეთ როგორ და რანაირად მინდა და როგორ ისა. და მე ვთქვა, რომ მე ხომ მე დარწმუნებული ვიყავ, რომ ის სახელობის პრემია იქნებოდა. არაო, ჩვენ უნდა გავაკეთოთ ეს ერთათო. მე რა ჩამოვიდა მოსკოვში, ჩვენ გავაკეთეთ ძალიან დიდი პრეზენტაცია და გახსნა ამ ვარსკვლავის შესახებ იყო დიდ თეატრში თვითონ. მე ეს მოსკოვის სკოლის ბავშვებს ყველას დაავრიგა თავისი ვერცხლის პატარა ვარსკვლავები, ედენტური ოღონდ პატარა ვარსკვლავები და ესეთ ვაპირებდით რომ გაგოგერძელებინა დიდ თეატრში ესეთი ცერემონიები. მაგრამ მე რახან მე გადმოვედი თბილისში უკვე და ფაქტიურად ანუ 2004 წლამდე იყო ეს. დიახ, ეს ყველაფერი ხო 2003-ში. მე უცბად გადმოვედი თბილისში, ის იყო დაუგეგმავი ჩემთვის გადმოსვლა. ამიტომ გადავწყვიტე რომ ეს ყველაფერი გადმომეტა და თბილისში, საქართველოში და დავიწყეთ აქ დაჯილდოება იმ ახალგაზრდა მსახიობების, ვინც ჩვენ
მოგწონს, უბრალოდ მეუგზავნე კასეტას, ის ნახულობს და ესე ვარჩევთ. ეს არ არის რაღაცნაირი არც ფულადი პრემია არაფერი, ეს არის მისი ნამუშევარი ვარსკვლავი, რომელიც არის ძალიან ლამაზი, ოქროს ვარსკვლავი, რომელიც გადაეცემ, ეს უკვე თავისთავად ძვირი ფასი, იმიტომ რომ მისი ნამუშევარია. ესე როგორ გამოიყურება მსმენელს რო აღუწეროთ? იცით რა, მსმენელს რო აღუწეროთ, ეს გამოიყურება როგორ ზღვის ვარსკვლავი, ოღონდ ცოტა მოცეკვავე. აჰა, მოძრაობაში. მოძრაობაში, ხო, ზღვის ვარსკვლავი ოღონდ მოძრაობაში. ლამაზი თვლებით. არა, თვლები არ არის, ეს არის ოქროს, ოქროსგან ესეთი გადახვეული ოქროსგან გაკეთებული გოგოს ოქროსფერი, ბიჭს ვერცხლისფერი. აჰა, განსხვავდება ესე. პლატინი, ნუ პლატინა როგორც ვერცხლისფერი ოქრო და თეთრი ოქროა. ყვითელი ოქრო. ანუ ეს რაღაც სტიმულებით არის, ხო? ახალგაზრდა მოცეკვავეებისთვის, აი ამ ჯილდოს მიღება. აი თავი მაინც ამიდეს მიზანი რა იყო, რომ ეს. იცით რა, მიზანი არის ის, რომ ის ახალგაზრდა დამწყები მოცეკვავეებზე უფრო მეტი ყურადღება გავამახვილოთ და გამოვაჩინოთ და გავაცნოთ და რაღაც ავანსით აღვნიშნოთ ვინ არიან ესენი, რომ მომავალში უსურვოთ წარმატება. საერთოდ იცით რა არის, ახლა ჩვენ საქართველოსში ძალიან ბევრ ვარსკვლავებს ხსნიან და მე მაგალითად პირადად პირველი ჩემი შემოთავაზებიდან დღიდან ვარწინავდი, რომ გაიხსნას ვარსკვლავი, რომელიც იქნება მიწაში ჩადებული. უბრალოდ ეს ჩემი პირადი ის არის და ამაზე დიდი ის ქონდა, რომ რატო და არა და ნუ მე ესეთი დამოკიდებული ვიყავ ამაზე და ამიტომ მე არ გავახსნევინე თავიდან, როდესაც თვითონ მე მეუბნებოდნენ და ნუ არ მომწონს ეს ფაქტი, ხო? ეს გოლივუდში და იქ ცოტა სხვა სახე აქვს ამას, ხეივანი და რაღაცა. ხეივანი და ბულვარი და ხალხი მიდის და ათვალიერებს და მე უბრალოდ არ თვლი, რომ თეატრის წინ გაკეთებული ვარსკვლავები ეს რაღაცას ამ ჩვენ ადამიანებს რაღაცა დიდ სახელს უქმნის. მე არ მინახი ადამიანი, რომელიც თეატრში შემორბის, სასტრაფოდ შევიდეს დარბაზში, მაგრამ ძირს დაიხედოს, იცით? ნუ ყოფილიყო რაღაცა სპეციალური ადგილი ან სპეციალური კედელი ან რაღაცა ესეთი, მე კიდე მესმის, რომ ადამიანები სპეციალურად მივიდოდნენ და დაათვალიერებდნენ და წაიკითხავენ. ნუ ეს არის ჩემი პირადი დამოკიდებულება. ამიტომ მე ეს ვარსკვლავი ვახტანგ ჭაბუკიანს და ვერა წიგნაძეს გავხსენი ცაში. მისი სახელობის ვარსკვლავები კაშკაშებენ ეხლა და იკაშკაშებენ დიდხანს. ეს მეორე ვარიანტი ვარსკვლავის, რომელიც მე მოვიგონე, იმიტომ რომ ეს მაგთ რჩებათ, ეს მათ შეუძლიათ ატარონ როგორც სამკაული და კიდე გადასცენ თავიანთ თაობებს. და რაც უფრო დრო გავა, ეს ამ ვარსკვლავს უფრო მეტი ფასი ექნება და ექნება. ანუ ეს პატარა ზომის არის, მე მგონი რაღაც ასეთი დიდი. არა, ეს არის აი ესეთი სამკაულია, გულზე გასაკეთებელი სამკაულია. და პირველი ლაურეატი ვინ იყო ამ ვარსკვლავის? ჩვენ გვყავს როგორც ქართველი ვარსკვლავოსები, ესე უბრალოდ ჩვენ არა ვართ ისეთი, რა ქვია, პოპულარიზებული როგორც ტელევიზორში რომ იდის სულ ეს გადაცემები ვარსკვლავებზე და ყველა ვიც არ ვიცი ჯერ უკვე ვარსკვლავია და ყველაფერი. ჩვენ უბრალოდ ცოტა ესე ვიქცევით, რა ქვია, უფრო თავდაბლები ხართ. თავდაბლები ვართ, ხო, და რაღაცა ჩვენ სფეროში ვცდილობთ, რომ გავაკეთოთ ყველაფერი ამისათვის. პირველი ჩვენი ვარსკვლავსანი იყო ლაშა ხოზაშვილი, რომელიც ახლა, იცით, მე ძალიან სიამოვნებს, რომ გახდა ბოსტონ ბალეტში წამყვანი სოლისტი. და ასევე იყო ევგენია აბრასოვა მარინის თეატრის სანქტ-პეტერბურგის ახალგაზრდა ბალერინა, რომელიც ახლა გახლავთ დიდი თეატრის წამყვანი ბალერინა. და ასევე იყო მე დევიდ ჰოლბერგი, ამერიკის საბალეტო თეატრის ვარსკვლავი, დღეს უკვე ჩვენი ბალერინა ნინა გოგუა, რომელიც ასევე გახდა წამყვანი ბალერინა. და მინდა ვთქვა, რომ ესეთი მაია მახათელი, რომელიც ასევე არის ამ ვარსკვლავის მფლობელი, ჩვენთან არ ცეკვავს, მაგრამ არის ქართველი და ცეკვავს ჰოლანდიის ნაციონალურ ბალეტში. და ისიც იყო ლაურეატი. დიახ, ისიც გახლდათ ლაურეატი, ვიჩესლავ ლოპატინთან ერთად, რომელიც დიდი თეატრის სოლისტი გახლდათ. და დღეს ესენი არიან ჩვენი ახალგაზრდა ლაურეატები, რომლებიც ასევე არიან დიდი თეატრის სოლისტები. და მე მინდა აღნიშნო, რომ ჩინარა ალიზადე არის აზერბაიჯანიდან, მე არ შეიძლება მოსკოველი აზერბაიჯანია, ზუსტად ახლა მაგას ვერ მის წარმოშობაში აზერბაიჯანული სისხლიც არის. და ძალიან საინტერესო და საერთოდ ეს პირველი ფაქტია, რომ დიდ თეატრში ცეკვავს აზერბაიჯანელი ბალერინა. ძალიან სასიამო და ლამაზი გოგოა, ძალიან ლამაზი ბალერინა, აქვს ის რაღაც კავკასიური და აღმოსავლური სინაზე, დიახ, სინაზე, რაც ძალიან ხშირად ვერ ხვდებით ხოლმე და ვერ ხედავთ.
ამიტომ ძალიან მინდოდა რომ ის წარმოედგინა ჩვენი მაყურებლისთვის და აი ნეგოცია ყურადღება. რა შეეხება ალექსანდრე სმოლიანინოს, შეიძლება ისიც გავაცნოთ. დიახ, ალექსანდრე სმოლიანინოვი არის ახალგაზრდა მოცეკვავე, ესეც გახლავთ დიდი თეატრის, ძალიან ტექნიკური ადამიანი, ესე ტექნიკო აქვს ძალიან კარგი, ძალიან ესეთი როგორ გითხრათ, აი თამამი მოცეკვავე არის და ყოველთვის მაყურებელი აყავს ესე მაღლა და ხელში, იმიტომ რომ იმდენად სცენაზე ისეთ რაღაცებს აკეთებს ხოლმე. Ну, მაყურებელი წყდარად ვერ უყურებს და მე მინდა რომ მას ეს ვარსკვლავი დავაჯილდოვოთ და იმედი მაქვს რომ უფრო მეტი ყურადღება მივაქცევინო რომ მომავალში ისიც გახდეს წამყვანი. რა შეეხება დღევანდელი საღამოს წარმოდგენას, ამას უკვე რეკლამის შემდეგ გავაცნობ ჩვენს მენელს, მოისმინოთ საინფორმაციო გამოშვებაც და ჩვენ დაგიბრუნდებით რამდენიმე წუთში. ავანსცენა. ნიკა წულუკიძესთან და სალომე კასრაძესთან ერთად რადიო იმედზე. დაგიბრუნდით პირდაპირ ეთერში, გრძელდება გადაცემა ამასცენა, ჩვენი სტუმარია ქალბატონ ნინო ანანიაშვილი. ჩვენ უკვე ვისაუბრეთ პრემია ვარსკვლავზე, საკმაოდ ამომწურავი ინფორმაცია მივეც ჩვენს მენელს. ახლა რაც შეეხება სეზონს, რას გთავაზობთ ბალეტის მოყვარულებს, სახელმწიფო საქართველოს სახელმწიფო თეატრის დასი, საბალეტო თეატრის დასი, როგორ იქნება დახურვა? ძალიან მიხარია რომ ჩვენ შემიძლია ამაზე ორიოდე სიტყვა თქვა და გავაცნო მაყურებელს. ჩვენ ხურავთ სეზონს 29-30-ში. ეს არის ჩვენი ბოლო წარმოდგენები ამ სეზონში. როგორც მოგეხსენება ჩვენ სეზონი გვაქვს სექტემბრიდან ივნისამდე, ივნისის ჩათვლით. ისე რომ მე მაყურებელს უკეთებ კიდე ერთ საჩუქარს ჩვენ მსახიობებთან ერთად. ეს იქნება ორი ახალი ბალეტი, ეს იქნება პრემიერა, ერთი იქნება საერთოდ მსოფლიო პრემიერა, ეს იქნება საშა ევტიმოვას ბალეტი და მე შინის მუსიკაზე, ესეც ორიგინალური ჩანაფიქრი გვაქვს, იმიტომ ჩვენ უკვე ერთხელ შინთან ერთად შინის კონცერტზე გამოვედით ფილარმონიაში და ეს იყო ჩვენი პირველი თანამშრომლობა და მეორე ესეთი შინის სპექტაკლზე წარმოდგენილი საშას ბალეტი იქნება, ნუ ვიცით რაღაც ეს თანამედროვე რა საკვირველია. და მეორე ბალეტი იქნება Yorma Elos ქორეოგრაფია, ეს პრემიერა შედგა თვითონ ნიდერლანდების ცენტრის თეატრში, თვითონ გახლავთ მისი მოცეკვავე და ახლა უკვე წამყვანი ქორეოგრაფი, რომელიც გახლავთ ბოსტონ ბალეტის თავი ბალეტმეისტერი და ქორეოგრაფი დღეს. Ну, არა მარტო ბოსტონში, იგი ბერს დგას ახლა დიდ თეატრში და სოფლიოში სხვადასხვა სცენებზე. ძალიან ცნობილი ქორეოგრაფია. მისი ნამუშევარი ჩვენთან იქნება პირველად. ესეც ძალიან სასიამოვნო ფაქტია, იმიტომ რომ როგორც ესეთი ქორეოგრაფი ძალიან დაკავებულები არიან და გაწერილი აქვს 3-3 წელიწადი წინ. და უბრალოდ აი შემთხვევით შევხვდი მაისში და ისე უბრალოდ ცდილობის გულზე ვთხრებ, აი მე როგორ მინდა რომ ეხლა რაღაცა და როგორ ჩაქვსა თავის გრაფიკში მე არ ვიცი. ალბათ უბრალოდ რაღაცა მართლა სასწაული მოახდინა, ჩაქვსა გრაფიკში და ჩამოვიდა და აი მის თანაშემწესთან ერთად აი ამ ბალეტს გვიმზადებენ. და ასევე იქნება ერთი განყოფილება, იქნება ესეთი დივერტისმენტი, კლასიკური დივერტისმენტი, სულ შეძგება რამოდენიმე პადედეთი და თან ჩვენი სტუმრები, დიდი თეატრის სტუმრები, სოლისტებიც იცეკვებენ ამ დივერტისმენტში. მე ვთვლი, რომ ესეთი თანამედროვე სპექტაკლები ძალიან საინტერესოა და საჭირო არის ჩვენი ბალერინებისათვის და საერთოდ თეატრის განვითარებისათვის, იმიტომ რომ ეს არის შესაძლებლობა, რომელიც მიეცემათ ახალგაზრდა მოცეკვავებს, რომ გამოხატონ თავიანთი ტალანტი. როდესაც არის დიდი კლასიკური ბალეტი, იქ არის ბევრად უფრო სირთულე, იმიტომ რომ ძირითადად არის ორი წამყვანი და დანარჩენი არის კორდებალეტი და ნუ პატარ-პატარა სოლისტები. აქ კიდე შეიძლება კორდებალეტის სოლისტ გოგოს, რომელიც მთელი ცხოვრება დგას კორდებალეტში, მიეცეს საშუალება, რომ თავისი პლასტიკით, თავისი აი რაღაცა გამომხატველობის ნიჭით
გამოიჩინოს თავი. Და ასეთი ძალიან ბევრი შემთხვევა მოხდა აი ამ 9 წლის განმავლობაში ჩვენ სცენაზე. Ეხლა ძალიან ბევრი ახალგაზრდა ახალგაზრდები არიან ამ სპექტაკლში დაკავებული. ძალიან საინტერესო განათებებია საერთოდ თანამედროვე ბალეტში, რაც ჩვენთან თვლი რო ცოტათი იკოჭლებს საერთოდ განათებასთან გვაქვს დიდი პრობლემა. Და ეს განათლების მხატვრები არის როგორ გითხრათ, აი იმდენად საჭირო და იმდენად აუცილებელი ადამიანები დღეს თეატრში, რომ მათ აქვთ ასეთივე წონა და ასეთივე ფასი, როგორც აი მხატვრებს, ვინც ხატავს დეკორაციებს. დღეს განათება არის როგორც დეკორაციის ნაწილი. ერთ-ერთი უმთავრესი. Და წარმოიდგინეთ, ესე ძალიან დიდი პრობლემები შეგვექმნება, რომ საქართველოში არ აღმოჩნდა ისეთი განათება. განათებელი კი არა, განათების განათება ტექნიკურად, რომ ჩვენ ეს თუნდაც გვექირავა, იმიტომ რომ პრობლემა გქონდა მოსწრება. აი არ არსებობს საქართველოში. Მე როგორც დავიწყე ძებნა, თურმე ეს არ არსებობს ყველგან. ეს პრობლემაა, თუ რაღაც რამოდენიმე კომპანიას აქვს სოფლიოში ესეთი განათებები. და ეს უკვე ქირავდება და მე ან ქირავდება, ანუ და შეიძინო. რასაკვირველია, ეს განათება ძალიან ძვირი სიამოვნებაა, მაგრამ მე ვთვლი, რომ ეს აუცილებელია დღეს, მით უმეტეს, როდესაც ჩვენ მემზადებით ოპერის თეატრის გახსნისთვის და ესეთი ფანტასტიკური განათებების, რა ქვია, ესე ეკვიპმენტები არის აუცილებელი. აი ამით ვთვლი, რომ ეს ორი თანამედროვე ბალეტი იქნება ძალიან საინტერესო და თონან შინის ჯგუფის მუსიკაზე შექმნილი კომპოზიცია, რომელსაც თვითონ ქორეოგრაფა დაარქვა, გელინო. გელინო. აა გელინო ეს ცნობილი სიმღერაა, გელინო. იცით რა არის, მე არ მინდა ბევრი რამ მოუყვედა ვთქვა, იმიტომ რომ ძალიან რთულია ქორეოგრაფის მოყოლა სიტყვიერად. უნდა მობრძანდით და დაესწარით, ნახეთ და იმედია რომ მიიღებთ სიამოვნებას. აბა ეს რაღაც ძალიან ეროვნული რაღაც აკომპანიმენტები, ნუ შინის მუსიკა თავისთავად ცხადია, რომ ეს არის ძალიან თანამედროვე და თანამედროვულად ძალიან ეროვნული, ხო, ძალიან ქართული. აი ეს იყო ჩემი იდეა, რომ ყოფილიყო ესეთი მუსიკა ქართული, მაგრამ არა ქართული როგორც აი ჩეულური სიმღერები ან რაღაც, ხო, აი რაღაც ცოტათი არანჟირებული. Და თან კიდე როგორც ჩვენმა ქორეოგრაფმა საშამ ჩაიფიქრა, ეს იქნება მხოლოდ და მხოლოდ პატარძლების ცეკვა. Ой, ас интересно. Вот, а я потом შეიძლება მე ტრადიციადაც დამკვიდრდეს და პატარძლებმა იცეკო, ხო? აი, აი ნახოთ, ეს არის მე-17 საუკუნეში გაჩნდა ესეთი რაღაცა. Ну, надо костюмები ძალიან საინტერესოა. Ай, საინტერესო იქნება. Мне ხოლმე მე ვიცი, რომ მზადდება ძალიან ლამაზი костюმები ამ ცეკვისათვის, რომელიც აი წარმოდგენილი იქნება სცენაზე. ეს იქნება ესეთი ერთი სახეობის ხოლმე გოგოები და პატარძლები და პატარ მზადება ქორწილისათვის, ესეთი ის არის სიუჟეტი. Да, ეს იურმაილოს ბალეტი კიდე არის აბსოლუტურად ძალიან ლამაზი სიბელიუსის მუსიკაზე. ესეთი ლამაზი ადაჟოებით, დუეტებით და ამავე დროს ძალიან რიტმიული შესრულებით, რომ მართალი გითხრათ, აი მსახიობები მიუხედავად იმისა, რომ ბალეტი არის 20 წუთი, სცენიდან არ გადიან და აი კვდებიან. ეს არის ჩვენი პროფესიის სირთულე, რომ ჩვენ ვცდილობთ, რომ ეს სირთულები არ ვაჩვენოთ მაყურებელს. ეს სირთულები ჩება ხოლმე კულისებში. Იქ ვარდებიან, ცუდად ხდებიან, წყალსასხავენ, რაღაცა ხსოვთ, იტანჯებიან, მაგრამ როგორც თორა სცენაზე გამოდიხარ, შენ უნდა მოიტანო მხოლოდ და მხოლოდ ის სილამაზე და ის რაღაცა, აი ეს შინაგანი დატვირთვა და გადასცე მაყურებელს, რომ მაყურებელი დაიმუხტოს ამით და კმაყოფილი წავიდეს. ხო, თუნდაც ეს ტრაგედია იყოს, თუნდაც ეს რაღაც ისეთი თქვა ძიმე შესრულების ის იყოს, სულ ერთიაში ეს ყველაფერი უნდა მაყურებელს დაუმალო და არაჩვენო. აი ეს არის ბალეტის სირთულე. ესე იგი, როდესთვის იგეგმება კიდე ერთხელ შეახსენოთ? ეს გვექნება 29-ში და 30-ში ეს ორი ახალი პრემიერა. 29 და 30 ივნის. ივნისში გრიბოედოვის თეატრში, რუსულ დრამატიულ თეატრში. ასე რომ გელით პატიცემულო სტუმრებო, არ გამოტოვოთ ეს შესაძლებლობა. ძალიან კარგი. ჩვენ გადაცემის ბოლო ნაწილში ვისაუბრებთ იმ პრობლემაზე, რაც რის წინაშეც დღეს რეალურად დგას საქართველოს სახელმწიფო ბალეტის დასი, იმიტომ რომ თქვა არ არსებობს შენობა, რა თქმა უნდა, ოპერისა და ბალეტის თეატრი ახლა რემონტდება. მე ერთი სული მაქვს, როდის იქნება გახსნა და ალბათ თქვენს წარმომედგენია როგორ ელოდებით. და ჩვენ რამდენიმე წუთში საინფორმაციოს შემდეგ კლავ დაბრუნდებით ეთერში. კლავ ნინო ანანიაშვილი იქნება ჩვენი სტუმარი და ისევ გავაგრძელებთ ქართულ ბალეტზე საუბარს. უმაღლეს ხელოვნებად ქცეული სანახაობა და მისი უდიდებულესობა. მაყურებელი,
წარმატება და წარუმატებლობა, ობიექტური შეფასება და სამართლიანი კრიტიკა. თეატრზე უზომოდ შეყვარებული ადამიანები სცენაზე და სცენის მიღმა. ავანსცენა. ნიკა წულუკიძესთან და სალომე კასრაძესთან ერთად რადიო იმედზე. Დაბრუნდით პირდაპირ ეთერში, გრძელდება ავანსცენა და ძალიან დიდი დაინტერესება მოჰყვა ახალ წარმოდგენას გელინოს, ძალიან ბევრი ჩვენი მსმენელი გვირეკავს და კიდევ ერთხელ მოდი ქალბატონ ინო შევახსენოთ, როდის გამართება წარმოდგენები და უფრო დეტალური ინფორმაცია მივაწოდოთ ამ წარმოდგენაზე. ესე იგი, ჩვენ ვხურავთ სეზონს და მაყურებელს ვუკეთებთ საჩუქარს, თბილისის სახელმწიფო ბალეტი, ოპერისა და ბალეტის თეატრის შენობა რახან არის დღესდღეობით რემონტში, ამიტომ ჩვენ გვაქვს წარმოდგენა გრიბოედოვის დრამატულ თეატრში, რომელიც გახლავთ ასევე რუსთაველის გამზირზე. 29-ში, 30-ში გამართება ერთი მსოფლიო პრემიერა, რომელიც დგავს ახალგაზრდა ძალიან ნიჭიერი ქორეოგრაფი საშა ეფტიმოვა. ეს გახლავთ ბალეტი გელინო, ერთმოქმედებიანი, რომელიც არის, სადაც არის გამოყენებული შინის ცნობილი მუსიკა, კომპოზიციები. ეს ძალიან მოხარული ვარ ამ ფაქტის, იმიტომ რომ ჩვენ აი დავიწყეთ თანამშრომლობა, ეს იქნება მეორე ჩვენი ესეთი თანამშრომლობა და იმედია რომ მომავალში ჩვენ რაღაცა კიდე არაერთხელ გავაკეთებთ საერთო პროექტებს. ეს ბალეტი ძალიან საინტერესო, აქ დაკავებულები არიან მხოლოდ გოგონები. იმიტომ რომ პატარძლებზე. Да, იმიტომ რომ ეს ჩანაფიქრი ბალეტმეისტერს აქვს პატარძლებზე და პატარძლების მომზადებაზე და ასევე თვითონ ეს სიტყვა ამასაც ნიშნავს, რომელიც მე-17 საუკუნეში დამკვიდრდა საქართველოსში და არის ასევე სიმღერაც მიძღვნილი. აი ესეთ სწორედ ამავე სახელწოდების. თქვენ თუ იცოდეთ. მე ამ ორ და კიდე გვაქვს ესე იგი ბალავკასრავად გავაგრძელებ. არის ასევე მეორე სპექტაკლი ერთმოქმედებიან ბალეტი ცნობილი ქორეოგრაფის იურმა ელოსი, რომელიც დღესდღეობით გახლავთ ბოსტონ ბალეტის წამყვანი ქორეოგრაფი და ასევე მთელ მსოფლიოში დგავს. გააკეთა ძალიან კარგი პროგრამა, გააკეთა დიდ თეატრში, ნუ ძალიან ერთ-ერთი დღევანდელი დღის ძალიან ცნობილი ქორეოგრაფი გახლავთ მსოფლიოში. მისი ბალეტი იქნება, რომელიც არის აბსოლუტურად სხვანაირი, სულ სხვა სტილის. ეს არის ბალეტი სიბელიუსის მუსიკაზე, მაგრამ თანამედროვე შესრულებით. იქაც ცეკვავენ ჩვენი წამყვანი და ახალგაზრდა მუსიკოსები. ეს იქნება ძალიან საინტერესო, სულ სხვადასხვა ტიპის სპექტაკლები და ასევე გვექნება ჩვენ დივერტისმენტი, სადაც იქნება კლასიკური პადედეები ჩვენთან, ჩვენ დასთან ერთად. იცეკვებენ ჩვენი სტუმრები, რომლებიც ჩამოსულები არიან დღეს ცეკვავენ ისინი დონ კიხოტს და აი ამ გალაში ბოლოს დასახურ ჩვენ სეზონის დახურვის საღამოს იცეკვებენ ასევე პადედეს და მეც ვაპირებ ცეკვას. მე ვფიქრები მათთან ერთად. ველოდებით შევახსენოთ მსმენელს, 29 და 30 ივნისი გამართება გრიბოედოვის სახელობის რუსულ დრამატულ თეატრში, ასე რომ იჩქარეთ შეიძინეთ ბილეთები, იმიტომ რომ მალე არის ხო უკვე ამ კვირის ბოლოს. კი, დღეს 25-ია, ასე რომ იჩქარეთ. და მე ჩვენ სანამ საინფორმაციოზე გავიდოდით, დავაანონსე, ასე რომ ვთქვათ, რომ ამაზეც ვისაუბრებდით თქვენ არაერთხელ ახსენეთ ოპერისა და ბალეტის თეატრი. რა მდგომარეობაშია ახლა შენობა? უკვე რამდენი წელი? 2 წელია ხო? მიმდინარე 1 წელი. 4. 4 წელია მიმდინარეობს სარემონტო სამუშაოები და თქვენთვის წარმოვიდგენია როგორი რთულია ხან რუსთაველის თეატრში, ხან გრიბოედოვის თეატრში წარმოდგენების გამართვა და საერთოდ რეპეტიციები საერთოდ სხვა ტერიტორიაზე მიმდინარეობს. ისეთ მართალი გითხრათ, ალბათ მაყურებელს ნამდვილად ვერ წარმოუდგენია, რომ ესეთ სიტუაციაში ვართ ჩვენ. მართლა ძალიან ბევრს შრომობთ იმისათვის, რომ დასი იყოს, რომ დასი არ გაჩერდეს, არ დაიხუროს, იმიტომ რომ ჩვენ ამავე დროს გვაქვს ძალიან ბევრი გასტროლები ხოლმე წლის განმავლობაში, ამიტომ დასი უნდა იყოს ფორმაში. სხვანაირად დღეს ისეთი ბაზარია და ისეთი რთული სამყარო გახდა სოფლიოში და ძალიან დიდი დონეა ბალეტის ყველგან, ძალიან რთულია კონკურენცია, ძალიან მაღალია. ნამდვილად, ამიტომ ჩვენ ვართ თანახმა ვიცეკოთ ყველგან, სადაც კი შეგვიძლია. ეს ძალიან ძვირი ძგვიჭდება, იმიტომ რომ ჩვენ წარმოედგინეთ ერთი სპექტაკლი, რომ გავატაროთ და ყოფერ გადმოვიტანოთ, მე ისე უნდა გადავიტანოთ, ესეც ხარჯია, იქ დეკორაციების შენახვა ხარჯია, მსახიობების გადაყვანა, გადმოყვანა, ყველაფერი, ძალიან ყველაფერი ეს არის თანხებთანაც დაკავშირებული, რასაც ჩვენ ყველაფერს
ვიხდით და ძვირი გვიჩდება, მაგრამ მინდა დიდი მადლობა უთხრა ყველა იმ ადამიანს, ეხლა კიდე დავით დოიაშვილს, იმიტომ რომ შევიკედლა და ეხლა როგორც ბაზად ვართ მუსკომედიის თეატრში. Baton ავთვარ სიმაშულს, იმიტომ რომ გვაძლევს შესაძლებლობას რომ ვიცეკოთ გრიბოედოვის თეატრში და მთელი ეს რამოდენიმე სეზონი უკვე ვართ მან. Თან ძალიან მნიშვნელოვანია რომ ჩვენ შაბათკვირას გვაქვს სპექტაკლები, იმიტომ რომ ყოველი კვირა აბონიმენტები არის, იყიდება და ბავშვებით სავსე დარბაზია და ჩვენ ვზდით ახალ მაყურებელს, რომელიც სიამოვნებით უყურებს ყველა სპექტაკლს, არამარტო ბავშვების სპექტაკლს. აი ახლა ხანს ქონდა ძალიან წარმატებული ამაო სიფრთხილე, რომელიც მე და ალექსეი ფაძიეჩემმა გავაკეთეთ ახალი რედაქცია. იმდენად წარმატებული იყო, რომ ერთი სპექტაკლი კიდე დაუმატეთ. ძალიან რთულია, იმიტომ რომ ხალხს ინფორმაცია ნორმალურად არც მისდის. იცით, თუ დაკავებული ხარ და ტელევიზორს არ უყურებ და თქვა რადიოს ვერ უსმენ, გონე უი თეატრი დაკეტილია და დაკეტილია. უბრალოდ აი ინფორმაციაც კი არა აქვთ, რომ ჩვენ თქვა ვაგრძელებთ და მუშაობთ, ხო? აი ესე არის ხომ ეს ვაკუმი ინფორმაციის უმრავლესობაზე გულისხმობ. ხა ვისაც უყვარს თეატრი და ვინც ნამდვილი მოყვარულია თეატრი, ის მაინც თვალყურს ადევნებს თუ ასე თუ ისე. ინფორმაცია გადის ტელევიზორშიც და თქვა იგივე შეიძლება დარეკვა და ბილეთი შეკვეთა და ასე შემდეგ. ძალიან ველოდებით ოპერის გახსნას, მართალი გითხრა, ძალიან დავიღარეთ 4 წელიწადი უსახოთ ყოფნა, ეს ძართულია და მანამდე სანამ ვიყავით, ვიყავით როგორი გითხრათ რემონტამდე მდგომარეობაში, რომ ეს არ შეიძლება, იმიტომ რომ ხა მალე რემონტი იქნება, ეს არ გავაკეთოთ, იმიტომ რომ რემონტი იქნება, წყალი ჩამოდის, არაუშავს, თავზე გვეცემა რაღაც გვეყრება, არაუშავს, იმიტომ რომ მალე რემონტი იქნება. ჩემი მთელი 9 წელი მოღვაწეობა თბილისში ვარ ან იმიტომ რომ ვერ ვაკეთებთ, იმიტომ რომ რემონტი იქნება და ეხლა ვერ ვაკეთებთ, იმიტომ ჯერ არ არის გახსილი თეატრი. მაგრამ ეს მაინც ხელს არ გვიშლის, მე მაინც ოპტიმისტი ვარ ადამიანი და ვიცი რომ თუ მოინდომებს კაცი და თუ მუშაობს ბევრი რამის გაკეთება არის შესაძლებელი, რაც ჩვენ დავამტკიცეთ ამ ჩვენი ყველანაირი ცირთულეების ყველაფრის მიუხედავად. Да, მიღმართ და იმედი გვაქვს რომ შემდეგ წელს გაიხსნება ესეთი ინფორმაცია. ხო, ესეთი ინფორმაცია რომ 2014 წელს არ გახსნეს. დიახ, მაგრამ ეცით რა არის გახსნა, არის ეს ძალიან რთული პროცესი, იმიტომ რომ ახალ შენობას, როგორც ახალ სახლს, როგორც ახალ ბინას ჭირდება მოწყობა, შეგუება, ყველაფრის ტექნიკა იქნება ძალიან მაღალ დონეზე, იმიტომ რომ მართლა ყველაფერი კეთდება ძალიან ლამაზად და კარგად. მინდა ვინც იყო ამ საქმეში ჩართული, ყველას მართლა მადლობა გადაუხადო, იმიტომ რომ ძართულია ეს ამის ორგანიზება. მაგრამ საკმაოდ ესეთი ყველანზე საუკეთესო ძალები დღეს კი სადაც კი არსებობს სოფლიოში, აი ისინი აკეთებენ პრევანტიულ თეატრს, ისე რომ მე იმედი მაქვს რომ ყველაფერი იქნება მაღალ დონეზე. ეს ფასადს ასე თუ ისე ვუყურებთ გამლელები, მაგრამ შიგნით რამე შეცვლილი იქნება თუ? არა, შიგნით არ სახე შენარჩუნება. არაფერი, არაფერი, ეს არ ხდება როგორც დიდ თეატრში დაანგრიეს და თავიდან ნოვაძელი გააკეთეს როგორც ეძახიან, არაფერი, ეს იქნება, ეს არის აბსოლუტური რესტავრაცია. ეს არის თეატრის რესტავრაცია და გაუმჯობესება პირობების ყველასათვის, როგორც ორკესტრისთვის, ისე გუნდისთვის, ისე მსახიობებისთვის, ისე ყველა-ყველასთვის. მაგრამ ეს არის, იცით, როგორც ქალაქი ქალაქში, ეს არის პატარა სამყარო, რომელსაც აქვს თავისი წესები, თავისი საათები მუშაობის. ჩვენ ვერ ვექვემდებარებით სახელმწიფო საათებს ხოლმე, გამოდის, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს ყველაფერი არანორმალურად და არაზომიერად. რატომ გეტყვით? იმიტომ რომ როდესაც ყველა 7 საათზე ამთავრებს, ჩვენ 7 საათზე გვეწყება მუშაობა. ხო. მეორე საერთი, როდესაც ყველა ისვენებს შაბათკვირას, ჩვენ ვერ ვისვენებთ შაბათკვირას. როდესაც არის დასვენების დღეები, ჩვენ ვერ ვისვენებთ, იმიტომ რომ ცეკვავთ მარტო მაშინ შეუძლიათ სამაყურებელს უფრო მოსვლა, უფრო თავისუფალი. ამიტომ მართლა ეს არის სახელმწიფო სახელმწიფოში, რომ მელსაც ძალიან დიდი ყურადღების მიქცევა ჭირდება და რასაკვირველია ეს არის ყოველთვის დიდი დიდი ფუფუნება. ახლა ბევრს ქვეყანაში არ არის ოპერისა და ბალეტის თეატრში და არაუშავს ცოცხლობენ, ხო? მაგრამ თუ ჩვენ გვინდა რომ ვიყოთ განვითარებული ქვეყანა და ვიყოთ იმ დონეზე რომ დაფასდეს ეს ყველაფერი, ეს პირველ რიგში ფასდება კლასიკური მუსიკა და კლასიკური შესრულება ყველაფრის. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ დანარჩენი ყველაფერი მიდის როგორც ეთნო. და ეთნო აქვს ყველას და აი კლასიკური არა აქვს ყველას.
natkmaunda. Da nu ra ra kharis khse da ra donezi ak saubari qolo mitsis da martsla velodebit operisa da baletis teatris gakhsnas, imitoro es ikneba mimgoni ragats ert-erti umishnalonsi dges sakartvelos istorieshi. Tanamedrove, tanamedrobashi ratkmaunda. Mitsit rami da igbrolot chventan kho geunebit ra khan chveni klassikuri musika da eseti opera da baleti ar ari imdenat popularizirebuli da ar ari imdenat masashi gasuli. Me mains guli mtsqdeba ro ar khteba imdenat didi quratqebis mokts'eva, itsit? Da upro meti განვითარება ხალხის ამხრივ, იმიტომ რომ აი სად უნდა წაიყვანო დღეს ბავშვი საქართველოში, როდესაც ხარ ხო? Ну, ექსკურსიები გასაგებია და ჩვენი კულტურის გაცნობა რაც აუცილებელია და გასაგებია. მაგრამ ამის შემდეგ რა დარჩა? აი რა რჩება? მხოლოდ ფაქტიურად თეატრები. Და ის თეატრები ძალიან შეზღუდულია და ცოტაა. Ისე რომ მთელი წლის განმავლობაში შობელმა რო დაგეგმო, სულ ჰაჰა თუ 10 რაღაცას მონახავს ორი მუზეუმი და საბავშვო თეატრი, 4 თეატრი და ასე შემდეგ, ხო? ამიტომ აი ეს აუცილებელია რომ იყოს ესეთი პროგრამები. ეს უნდა განათლების როგორც ადრე იყო, ხა შეგვიძლია ვთქვა რაღაცა იყო ცუდი, რაღაცა იყო კარგი, მაგრამ ეს განათლების პროგრამაშიც იყო ჩასმული ბავშვის განათლება. ეს აუცილებელია. ინტელექტუალური განვითარება, ხო, ადამიანის პირდაპირ არის დაკავშირებული ხელოვნებაზე. მით უმეტეს საქართველოში, ხო, მიცით როგორ არის? აუ, ახა ოპერაში რა გიდა, ხო, ეს ბიჭები ერთმანეთს. ანუ ბავშვები რომ მოდიან ოპერაში, ჭკუაზე აღარ არიან, ისეთ სიმამაზეს ხედავენ და ისეთი აი, ჩვენ რომ დავიწყეთ დასაწყისში, მართალი გითხრათ, მე უბრალოდ აღფრთოვანებული ვიყავ, იმიტომ რომ ბავშვები აბონიმენტით რომლებიც დადიან კვირაობით, უკვე იციან არა მარტო ბალეტები, შევადგენლობები იციან და ვინ როგორ და რანაირად ცეკვავს და აი შენ იყავი, მე ვნახე კილიანი წინაზე და უკვე პატარა ბავშვები ერთმანეთში ესე საუბრობენ. მე ვთვლი რომ ეს ძალიან ძალიან მნიშვნელოვანია და იმედია რომ ოდესაც ოპერის თეატრი გაიხსნება, ყურადღება უფრო მეტი იქნება, გამოცხადება ქალაქი. და მე გავაკეთებდი მაგალითად, არ ვიცი ხო ვინ ითავებს, მაგრამ გავაკეთებდი ასეთი ბლაგატვარი წელი ჩერეთი საქველმოქმედო, საქველმოქმედო აქციებს, აი რომ თეატრი იხსნება და აი რაღაცა აი ყოველ დღე გახსნისა, აი ხო, იყოს საქველმოქმედო. ხო, ძალიან საინტერესოა. მოკლედ ველოდებით თეატრის გახსნას, თუმცა მანამდე კიდევ ერთხელ შევახსენოთ ჩვენს მსმენელს 29 და 30 ივნის სეზონის დახურვაზე გეპატეჟებათ. საქართველოს სახელმწიფო ბალეტი და მე მგონი ძალიან საინტერესო იქნება ეს წარმოდგენა და არაფრით არ უნდა გამოგრჩეთ. მით უმეტეს ზაფხულია, მეტი საინტერესო ჩვენს ხელოვნებაში, კულტურულ ცხოვრებაში თითქმის არაფერი არ ხდება. სეზონი მთავრდება და ასე რომ იჩქარეთ 29 და 30 ივნისი გრიბედოვის თეატრი. ასეთ იყო გადაცემა ამას სცენა დღეს. დიდი მადლობა ჩემს სტუმარს, ქალტო ნინო ანანიაშვილს. მე გემშვიდობებით მომავალ სამშაბათამდე 19 საათზე გახსოვდეთ FM 105.9-ზე გადაცემა ამას სცენა იწყება. ამას სცენა ნიკა წულუკიძესთან და სალომე კასრაძესთან ერთად რადიო იმედზე.